მოსკოვში ამ წუთებში ოპოზიციის მასშტაბური აქცია მიმდინარეობს. მილიონიანი მარშის მონაწილეთა მსვლელობა ადგილობრივი დროით დღის პირველ საათზე პუშკინის მოედნიდან დაიწყო. აქცია მოსკოვის მერიის მიერ არასანქცირებულია. ოპოზიციის ლიდერები 50,000-მდე დემონსტრანტს ელოდებოდნენ, თუმცა მედიაში გავრცელებული ინფორმაციით ამ დროისთვის მონაწილეთა მხოლოდ 20,000 ადამიანია შეკრებილი. მილიონიან მარშს რუსეთის ოპოზიცია უკვე მეორედ მართავს ხელისუფლების მიერ მიტინგების შესახებ კანონის გამკაცრების შემდეგ მოსკოვში ეს პირველი მასშტაბური აქცია. ორგანიზატორები მხარდამჭერ წესრიგის დასვისკენ მოუწოდებენ. Нам всем давно уже понятно. ყველამ კარგად ვიცით, რომ ქვეყანა ჩიხში შევიდა, ამიტომაც შევიკრიბეთ აქ. ჩვენ გვჭირდება ცვლილება, თანაც დაუყოვნებლივ. ეს გრძნობა ყოველდღე ძლიერდება, რადგანაც ცხოვრება სულ უფრო შემზარავი და დახუთული ხდება. სირიელი მეამბოხეები დედაქალაქის აღებას 24 საათში აპირებენ. ოპოზიციის ძალებსა და სამთავრობო ჯარებს შორის შეტაკება დამასკოსთან ახლოს მიმდინარეობს. ამბოხებულებმა სტრატეგიული სამხედრო ბაზა აიღეს, სადაც რაკეტებია განლაგებული და ბაშარასაც სასახლის დაბომბვით აემუქნენ. თუმცა ბაზა სამთავრობო ძალებმა რამდენიმე საათში უკან დაიბრუნეს. ავღანეთში სტიქიას 100 ადამიანი ემსხვერპლა. ქვეყნის ჩრდილოეთ ნაწილში ორი ძლიერი მიწისძვრა მოხდა, რამაც მეწყერი გამოიწვია. დანგრეულია საცხოვრებელი სახლები, ათობით ადამიანი კი ამ დრომდე დაკარგულად ითვლება. მათ შორის უმრავლესობა ქალები და ბავშვები არიან. მიწისქვეშა ბიძგების სიმძლავრე რიხტერის შკალით 5.7 ბალი შეადგინა. ეპიცენტრი ქაბულიდან 170 კილომეტრის მოშორებით დაფიქსირდა. ბიძგები დედაქალაქშიც იგრძნობოდა. სტიქიას ებრძვიან ტაივანშიც. რამდენიმე დღიანმა გადაუღებელმა წვიმამ სამხრეთ და ცენტრალურ ნაწილში წყალდიდობა და მეწყერი გამოიწვია, რასაც 4 ადამიანი შეეწირა. სტიქიის ზონიდან 3000-მდე ადამიანის ევაკუაცია მოხდა. სამაშველო სამუშაოებში სამხედროებიც მონაწილეობენ. წყალდიდობის გამო ჩაკეტილია ავტომაგისტრალებიც. მეტეოროლოგიური პროგნოზით უამინდობა ტაივანში 15 ივნისამდე გაგრძელდება. საპრეზიდენტო არჩევნებში უგო ჩავესი კენჩს მესამე ვადით იყრის. ოქტომბერში დაგეგმილ არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად ჩავესმა დღეს რეგისტრაცია გაიარა და კარაკასის ქუჩებში შეკრებილ ათასობით მხარდამჭერ სიტყვით მიმართა. ჩავესი ვენესუელას 1999 წლიდან მართავს, ერთი წლის წინ პრეზიდენტს კიბოს დიაგნოზი დაუდგინდა.